ჩემს შოუში მხოლოდ და მხოლოდ ქალბატონების დროა და ერთდროულად ორი სტუმარი მეგობრებო დედაშვილი მაყაშვილი აპლოდისმენტები. დაბრძანდი. ორი კი არა, სამი. სამი, კი ბატონო, დღეს ჩემს შოუში ერთდროულად სამი სტუმარი, დედაშვილი, შვილიშვილი, მაყაშვილი. დია. შვილიშვილი, მაყაშვილი არ არის. ხო, ну არა, მოუხდა ეხა ასე გამოცხადება სულ რა. ყველანი ქალბატონები. აბა როგორ გიკითხოთ გიორგი? მადლობ, თავად როგორ გიკითხოთ? მე ძალიან მომენატრებდა. აღარ გიყვარვართ, აღარ გვეძახით. რას ლაპარაკობთ? როგორ არ მიყვარხართ? მოდი მეჩხუბოთ ახლა, როგორ გიკითხოთ? ხო რა. რომ მოდიოთ ხოლმე ცოტა ხანი მეჩხუბები და მეჩხუბები. ქართულს ვასწავლეთ რაღაცა ხოლმე. კი, მე და მე რკმება ხოლმე ურთიერთობა. მე ავიწყება რა უნდა თქოს და ჩვენ მე. როგორც ვიცი, ყველაფერზე აკრიტიკებ ხოლმე ქალბატონო თამარ შვილებს. არასოდეს არ გვაკრიტიკებს საერთოდ. ანუ მე ბოლოს არც მახსოვს როდის გაგვაკრიტიკა. მართლა? კი. ეგრია? არა. არა. რას ლაპარაკობ? ანუ აკრიტიკებ. ასისულელე დამთავრებული არ არის სპექტაკლი, ეს რომ იქნება ყვირილი. არა, დამთავრებული რა სპექტაკლი არ არის დამთავრებული, ანუ ბოლოს დაიწყო ესეთი რაღაცების კეთება, რომ ჩუმად დაიწყო სპექტაკლებზე მოსვლა. აი, რაღაც სპექტაკლი ხო არის, რომ აი ვიცი რომ ბოლოს არ არის მოსული და არ ფიქრობ იმაზე, რომ თამრიკო არის მოსული და აი რაღაცა ის სხვა კომფორტში შეიძლება ითამაშო სპექტაკლი, რომ იქ რაღაცები რასაც აკეთებ, ამას არ მოსწონს, გააკეთო, გინდა და აკეთე ხო საერთოდ. და ჩუმად არის მოსული და მე აი რო გონია რომ აი ყველაფერი მაკარგა ჩაიარა და რაღაცა მენდა და გამეკეთებინა ამ სცენაში და გავაკეთე და აი ისევ დაწეული კოჭები ჩანს და დგას. ეს რა არის? სერცხვილია. ამ ხელა ქალი. ხო და ჩვევა, ესე ლაპარაკობ მე ზიზღება საერთოდ. ეთყველება რას გივარგაო. ესე რო ლაპარაკობენ მაოხნებს. აი, პირდაპირ სპექტაკლს როს გამეკეთა ეს? ხო და გავაძრე ეს ციცი, გაწამობ მალავს და ესე გააძრო ეს ციცი და რო წამოხტი ამ როს თავერის თეატრში და ქალა ჩაწიე თითი ერთხელ და წამოდავთ მეთქი და ესე გააშრა სპექტაკლი ყველა გააშრა და ამან ესე ხელი წაიღო და გააგზელეს თავი იმის ხო ეს ციცი მე არ მინახავს არა ეს ციცი ხო და დავინახე და იქნება გლავრი რაღაც მესამე რიგში და დავინახე რომ აი თითი და აი ცხუდა და ისა როდ გასყობი მე ხა რა მაინტერესებს ვიცი ეს ენერგიული ხალხი ამ პანდემიამ რო ხალხი მას ჩაკეტა სახ როგორ ჩერდებით ჩაკეტილად ხო და როგორ როგორ ანუ სახსიც ეგრე ენერგიულად და იმედა ბრჭი შეფრუნეთ გამოფრანდები ეს ხო არ ვიცი რა ვიცი აბა ჩემთვის ძანართულია რამე ახალი უნარჩვეები ხომ არ აღმოაჩინეთ თამრიკო არ დამიწყო ხა ხოვა ხოვაც ვიცოდი კერვაც ვიცოდი კარგვაც ვიცოდი საჭმის კეთებაც ვიცოდი რა არა ხარდები იმხავზე 60 წლის ასაკში რო ხალი დაწერს ეხლა დღეს ვისწავლე რაღაც გაკეთება რაღაცის აქამდე რა საკეთებ და როგორ მაინტერესებს არა ხო ეგ მე ძალიან მოუწონა მები გადაიპარსე პანდემიის დროს. არა, ძალიან კარგი ხეხვა ვისწავლე. ხო. იმიტომ რომ ძაღლი ყავს სახში. ძაღლი არ არის დედა. ცხენია შეგეძლო. ცხენია? აა, ცხენია სახში. ცხენი ყავს, ესე იგი, ამ სიმაღლე. თეთრი რაში. თეთრი რაში ყავს, ესე იგი, ზურა გოშაძის და მერაბ სეფაშვილის სიმღერა მაგ დილიდან ათესებული. თეთრი რაში დადის სკენაცვალე, არგენტინული დოგი როდის შეჭავს, არავინ არ იცის და ხო ხო ცვივა. მე მართლა რა ვიცი? 4 საათი მჭირდებოდა დაალაგებაზე თენის ახლეს. მე რე ჩამოვედი 3 საათს. ეხლა 2-ზე ვარ ჩამოსული და მინდა რომ საათ ნახევარში ჩავეტიო და ყოველდღე ეხლა არა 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 დილაიწება და დაშვეცე ნამდვილად. დილაიწება რა შვები, რა ვიცი მე ესე ილიას ვაჭამე ბაღში წავიყვანე. შენ რა შვები? აი მე დავიწყე ხა უკვე ეს ოთახი დავხიღე. ეხა მეორე ოთახი უნდა დავიწყო. ანუ ხა უკვე მაინტერესებს, როდის ჩამოვალ საათ ნახევარზე. ხო, არა, საშინელებო. ჩამოხვალ. იაპაკების ხეხვით და ხა. იმედია კიდემ მრავალი წელი ასე ენერგიულად იქნები ჩემო თამრიკო. ხო, რა ვიცი, აბა ხა მე რო ყდება მოსილი ვიყო ეს რო ბიჯდე თელი დღე. არა, ეგეთი გელაც მეყო ფარშემი. ჯერები ეგ ხალებს. ზედმეტად რო არის ცინიან. აი ნახე, აი ნახე, ნახე როგორ იცინის, ნახე ხა ეცინება და როგორ იცინის, ნახე. ეგ გასისია. არა, სწორად იცინის, აბა მე რო ვიცინე 36 კილო ბიჭას რა. ხო, მაგრამ კარგია. აი, მართლა რანა ის იცინი. ხო, რა ვიცი. აი, ცოტა ნაგიჟა. აა, ეს რა გიზა, მე ასე რო ვიცინე. აი, ცოტა. ეკა მასწავლა ჩავლეიშვილმა. ხო დაი მაგის ბრალი. მე და ეკა ჯგუფელებმა და მეგობრებმა. ასე ვიცინი. და ასე ვიცინოდი მთელი ჯგუფი. აი ესე პირღიასიც არა. შეკჭა. რუსა. შეკჭა. ისაც მინდოდა ერთად მეკითხა. არა, არა, არ დამავისთან რას ლაპარაკობ, კარგია.
უილისტო არ მიყვარსო, რუსკას აქვს ნათქვამი. მართალია? კი, მართლა დედას ფიცა ვარ. ანუ ის ფრაზები ახ მაგალითად 10 წუთის წინ დაგერეკა მქონდა, ეგ შენი ფრაზა, მაგრამ არ გითქვამ თარას. ის საცობში მოყევი და მაგიტომ დავაგვიანე? არა, არ ვაგვიანე ფარსაც საცობის და მიუხედავად. გელა რა ლამაზად გამოიყურები? არ ლამაზად გამოიყურები. ეხა მოიწვია. არ ვიტყვი, მე მომწონს გელა. გელა ეხა ლამაზად გამოიყურება. კი, შენ დონ ძაყო, მე რა დარწმუნებული ვარ გელაზე ძალიან ბევრი ხურდება. კი, რა თქმა უნდა. დაშვება ხურდება. კი ბატონო, კი დარწმუნებული, მეც დარწმუნებული, თვითონ არ არის ბაგაჟი დარწმუნებული, მაგრამ ჩვენ ვიცი. გამარი! ვეღარ აიტანა გნოლიკამ და რომ ამარტიო. ფათაშორის მე და ნინოცას გვაქვს მაიკა, მე მიყვარს გელა. დიახ! რატო არ ჩაიცვენ? არ ვიცოდი, თორე ჩამეც რაღაც ხო ჩამეცვა, მე მიყვარს გელა. გელა თუ არ იცოდნენ, თორე ჩაიცვენ და ნაუცილო. ვიცოდი ჩვენ გელას. კი ბატონო, მაშინ. კაი, გადავიდეთ რა მარცე გელამ გთხოვა. კი ბატონო, როგორც გელა იყოს. თანაბარი ძალებით მინდა ახლა შეგეჯიბროთ ცოტა. აბა მიდი. თქვენ ხა სამნი ხართ, მე ვარ ერთი. კი ბატონო. ხო და არ ბოლომდე ორი ვერ გავხდებით, მაგრამ ერთი ნახევარი იქნება. გელა მეგრევე 8 მარტი ახსენა, წეხა 8 მარტისკენ წაიღო ხელი და ჯიმი შემოდი გავათანაბროთ ახლა ძალები 3-2-ზე. აი მოდი და ჯიმი. მოგზანდი ჯიმი. მოდი ჯიმი, იმერეთი, საფხერი, აი ეს ლამაზი ყვავილები თქვენ. როგორ ახლა ქალბატონო თამარი? მადლობა დიდი. ეს ძალიან შეიძლება ყვავილების სილამაზე თქვენ ვერ შეაფასოთ, იმიტომ რომ მეც ვარ მაგ ყვავილებთან ერთად და მე ვარდი ვარ და ეს რაღაცა ისეთია. მე რო გავალ მე რიაგიქვა სილამაზე. ხო და მოიცა ხაჩა და ხაჩა დავაპარე. ხო დიში რა გურგით ვარ. მინდა ხა ესე ხა ბოშები არიან და ჩვენ მაინც ერთ ასაკში ვარ. მომისმენ რა მინდა ისე ვთქვა. რაღაცნაირად აქ ეს მამაკაცების დღეს რო შევმატო. მაგალთად იყოს 29 თებერვალი. გადასარევი. 29 თებერვალი რა გინდა წე 4 წელიწადში იქნება ერთხელ. აჰა. ცუდი ხო არა? არა. შე. შენ წუთით? ხო. ერთი წუთი. ამ აინტერესებს ისე ყოველ დღე რო თქვენია მე რო ხარ წუყველანი ეგო რო გაკაცებს მაინტერესებს ჩართავ ტელევიზორს ფეხბურთია პაჟალოშტა ჩვენი დღეა კი ბატონო ჩართავით რაღაცა რადიოს აა დარწი იწება ეს კი ბატონო კალათბურთი ფეხბურთი რა კი რა ბაცალე მასი ახლა ქალე ჩუკუროვა უსაყვარლესი სერიალი თურქული ჩუკუგორი ჩუკუროვა ჩუკუკუკ ქალებისთვის ეგ ყოველ სამომს დღესასწაული ახლა მე ჩვენ ოჯახში არ არის ეგ დღესასწაული ჩვენ გეთქვი ბლანკოსკრივი არც კოსკრივი. აი, პრიზიონერა? არა. არა. ჩვენთან ჩართული პრიორიტეტი ისევ კაცეს აქვს. ან ბილიარდია, თელი დღე ჩართული და სნუკერს თამაშობენ აკეთებს. შენ გენაცვალე, ან მანქანის დაშლა აწყობაზე ყველა ტელევიზორი. დაშლა. აი, გიო, შენ ესე იგი, ვისი დღეა ჩვენ სახში კაცები? კაცების. გიო, არ მინდო, დაი მაყაშვილია, კიდე კაი, ნინუც არ ახლავ თუ არა, სულ გამლახავდნენ ეგენი. არ მინდა, ამანებე, რატო შემოვიყარე? არა, არა, მე შემოვიყვანე, მეთქი ძალებს გავა თანაბრებ თუ საერთოდ დავიჩაგრე. წერტანე ეკიდე, ეგერი არ მინდოდა. წავა ლახა მე თორე შეიძლება 9 მარტის პატიების დღე დაამატო. თქვი არ მინდა, კარგად ძანდებო. წავედი. დაშვები რუსკა შენ ამ ბოხალი არ. ოღონდ რო არ მითხრა ჩემი ხელა როგორ ახა რუსიკოს კურცელი ხარ თუ ჯგუფელი როგორც მახსოვს მე და ნინოცას. რუსი გვიან ჩავაბარე მე. რას ველაპარაკი? მე ვაბარებდი სადღაც 1:22 წელი და მე რეპოტიზმით მიმიღეს. აი სამსახურშიც კი მიგიღეს. არ ჯობდა მე გვიან ჩამებარე მე და სამსახური მაინც მექნებოდა. გვიან ჩავაბარე შენ. ხე ვარ რუსაკი. უიყვიღავ ჩვენ გიჯავაბარე ჩვენ ყველა წარმატებულები ვართ ეგ თაობა ვინც გამოვედა აგე მე რუსკა რაგი მეტი რაგინა შენ თუ გახსოვს ეს როგორ მიიღეს თეატრალში ერთად ვაბარებდით მახსოვს რომ ჩეულებრივად ანუ რაღაც მე ესე დიდი ესე არ ვიყავ მაგრამ ასე ეს ფაქტი არ ვიყავ მაჩინა მაგრამ ხო ერთად ვიყავით ხო 4-ნი შევდიოდით ხოლმე მახსოვს ეს გადავაკეთოთ გადაცემის ფორმატში გადავაკეთოთ 2002 წელია და ბაღდათიდან ვარ ჩამოსულ და ორი ულამაზესი მანდილოსანი დგას რუსთავაზე ნინუსა და რუსკა კეთა რა გაიყოფილა მეთქი თეატრალური ასეთი გოგოებით ვარიან აქ და რა კიდე უნდა თაობა თო ოპერა მინდო და ისე იქო ჩამოირბინე ჩამოირბინე ოპერა ოპერაში ხო არა ჯიმი ცოტა გავჩერეთ ეხა დავაპაუზოთ ორი რუსკა იცინის თან ახლო როა რუსკა ბევრს იცინის დიდი მაი ყოფილი მაი ყოფილი მაი მაკედან ვარ მე ჯასუ კახიძე რევაზლაგიძე არა მაგარი რა არის სი მაკედან ვარ მაკედა თამამიკო მაგარ არის მაკედან ვარ მე ესე რომ იწება ჯასუ კახიძე რევაზლაგიძე და სოსო დოლორაი სოსო დოლორაი იბატონი ჯიმი რობერტის ამავე მოგეთ ჯიმი ორი წუთი გამომაცხადებინე და გააგზელეთ აა მაგ აი მიდი ისტორია იბატონო აკარ ისტორია სტოპი რობერტაზე მიდი ჩემ ჯგუფში ყველა იყო ესეთი რა და მე და ესაც ანუ რობერტა თამრიკოსაც ასწავლიდა წარმოიდგინე ჩვენ ძგას სწავლდა ქართულს მე დაფა ფიცარი დგავა რა და ეს რობერტა გვასწავლის 1 2 3 და დგავა და ეხა ჯგუფი დილას ყასა 1 2 3
რობერტა დადის ამ გოგოებთან რა. გადაიწიეო, გადამოიწიეო, გადაიწიეო. და მოვიდა ჩენი. გადაიწიეო, ერთი ვიღაცაზე. აი, გამბავე მოხდა. რაც ლაპარაკო. ასე დამთავრდა ჩემი ქართული ცეკვა. სალია კარგი. მადლობა რა. აი ესეთი კარგები როხართ, ესეთი თვილები როხართ და მე ყურებს შევახსენებ რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ დედაშვილი, შვილიშვილი, მაყაშვილი. და ჯიმი აქა ისედაც არის. მოწესრიგებული.